მოგესალმებით ასურეთიდან. დღეს პანუოცოს გუნდი ჩაატარებს პიცის მასტერკლასს, როგორც პატარებისთვის, ასევე დიდებისთვის. სანამ გადავალ ზაზასთან, გეტყვით, რომ ნებისმიერი ადგილიდან შეგიძლიათ პანუოცოს გუნდს შეუკვეთოთ ხარისხიანი მასტერკლასი. გადავიდეთ უკვე ზაზასთან და დავუსვათ კითხვები. ზაზა, რამდენი სახეობის პიცა გვაქვს ქეითერინგის მენიუში? ქეითერინგის მენიუში გვაქვს 20 სახეობის პიცა, მაგრამ ამ მომენტში ვაკეთებთ ორ პიცას, მარგარიტას და დიავოლს. იგივე ხარისხის პიცას ვაცხობთ, როგორც ადგილზე თუ განსხვავება აქვს? განსხვავება აქვს ღუმელი, რომელიც არის რამდენ ხანში ცხვება ერთი პიცა დაახლოებით? დაახლოებით 2 წუთი სჭირდება პიცის გამოცხვებას. ესეთ პირობებში, ანუ შესაძლებელია მაინც რომ მივიღოთ იგივე ხარისხის პიცა, როგორც ადგილზე და დროც მე მგონი დიდად სხვაობას არ იძლევა, ხო? ანუ გაკეთების პროცესში. რას მოიცავს მასტერკლასი? პიცის გამოცხობა შაუს ელემენტებით. მარიამ, შეგვიძლია დავიწყოთ და გადავიღოთ როგორ გაართმევს ზაზა თავს ამ პირობებში და გაგვიკეთებს ხარისხიან დიაოლას. Tanto sole c'è in Italy quando sei con me. In Italy c'è la felicità. ეს არის შედეგი, რაც მივიღეთ ამ პირობებში და ვფიქრობ, რომ იდეალური პიცაა. რას ფიქრობ, მარიამ?